საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტურისთვის ემზადებაში და ქართლის რეგიონის ოთხივე ოლქი მართველი პარტიის მხარდაჭერილ საპრეზიდენტო კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატმა გრიგოლ ვაშაძემ მოუგო. მეორე ტურზე თუ იქნება ამ ყველაფრის გაანალიზება და იმ თვითკრიტიკული მიდგომა, მე მაგალითად ერთ-ერთ უსუსტეს კანდიდატად მიმაჩნდა ნაციონალური მოძრაობის, ან ისე თქვა, გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი, უსუსტეს კანდიდატად, მაგრამ ჩვენ აღვუდით, ვერ აღვუდით სიმაღლეზე, რომ ეს კანდიდატი პირველივე ტურში დაგვემარცხებინა. ქართულ ოცნებაში ასეთ შედეგებს არ ელოდნენ. გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით, არჩევნების შედეგებმა ორი რამ გამოაჩინა. პირველი, როდესაც ოცნების კოორდინატორები აიმედებდნენ, და მეორე, ნაციონალურ მოძრაობას ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებენ, თუმცა ამის ფაქტები ამ ეტაპზე არ აქვთ. საკუთარ თავშურნა ეძებო უარყოფითი და ის არასწორი ნაბიჯები, რაც თქვა ხასია ამ შემთხვევაში იმ გუნდმა, აუცილებლია და თვითკრიტიკულები უნდა ვიყოთ. ჩვენ ნამდვილად არ ველოდებით თვალ შედეგს ჩვენი გუნდიდან, აგიტატორებიდან, მისილებხე ზონის უფროსებიდან და უბნის უფროსებიდან იყო ერთადერთი ის, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, 50% დავწნევთ, ჩვენ ნამუშევარი გვაქვს, ჩვენ ყავს ხარდაჭერები და აი ასეთი ის იყო. ნუ ახლა რო გითხრათ, რომ ბოლომდე მჯეროდა ეს, არა, მაგრამ რაღაცა გარკვეული სეგმენტი არსებობდა ჩვენი ხარდაჭერებისა, რომელიც ის იმედიც იყო. ფაქტიურად არ ვიცი ხა რატო მოხდა, არსებობს მრავალი ვერსია ამ ეტაპზე, მაგ ვერსიებზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ არ მიჭირავს მხოლოდ დამამტკიცებელი საკუთები, მხოლოდ ასე ვთქვათ, სიტყვიერი ფორმიდან აქ მიღებული ეს ინფორმაციები. ქართული ოცნება დამარცხდა, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ გამოიყენა თავიანთი სკივრი ქართული გალობაში, რა თქმა უნდა, ჩაწყობილი ნელა იღებენ თანხებს. საკმაოდ სერიოზულ თანხებს არიგებდნენ. არის ეგეთი ვერსია, მაგრამ პური რო არ გაუმივიდეს, მაგის დამამტკიცებელი საკუთით ალბათ გვეცდება და მე მაგასაც იმას. გაერთიანებულ ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ საქართველოს მოქალაქეები არ იყიდებიან და ამის ნათელ მაგალითად არჩევნების შედეგებს ასახელებენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვებრძოდა ძალიან დიდი ფული, გვებრძოდა ადმინისტრაციული რესურსი, გვებრძოდა კრიმინალური დაჯგუფებები, ასევე პოლიცია, სუსი, ყველა სტრუქტურა, ყველა საჯარო, ყველა დანაყოფები იყო ჩართული, იქნება ადმინისტრაციული რესურსი თუ სხვა, იმაში, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის მიეცა თმა, მაგრამ ესე არ მოხდა. ვინაიდან ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ღირსება აქვს საქართველოს. კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ დღეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა არის ყველა ინტერესზე მნიშვნელოვანი. შესაბამისად, მეორე ტურში აუცილებლად მოიგებს გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე და ქვეყანა დაბრუნდება ისევ სწორი განვითარების რელსებზე. ოპოზიციურ სპექტრში მიზეზებზე საუბრობენ, რის გამოც ქართულმა ოცნება მოსახლეობაში ნდობა დაკარგა. ეს არჩევნების შედეგები გამოიწვია იმან, რომ ქართული ოცნება თავს გავიდა, უკვე თითქმის ბოლო ორი წელია განსაკუთრებით, მათ დაკარგეს საერთოდ კონტროლი საკუთარ თავზე, საკუთარ ამომრჩეველზე, ისინი დაშორდნენ საკუთარ ამომრჩეველს, ფაქტურად არ ქონდათ არანაირი კომუნიკაცია საკუთარ ამომრჩეველთან, გადავიდნენ ბიზნეს წილებზე, გარჩევებზე, დაბრუნეს ფაქტურად 90-იან წლები ქვეყანაში და დაიწყეს ინფეშენებული რუბინების შენება და ფაქტურად ყველანაირად დაივიწყეს საკუთარი ხალხი და საკუთარმა ხალხმაც გააწნა სილა და მიიღეს ის რისი, რაც ლოგიკური იყო ამ შემთხვევაში. მოლოდინებს რაც შეიძლება, მოლოდინები არის ის, რომ ქართული ოცნების კანდიდატი მეორე ტურში წააგებს. ოპოზიციას უჩნდება შანსი, რომ რეალურად ახალი პოლიტიკური დღის წესრიგი შემოგთავაზოს ქვეყანაში და ახალი პოლიტიკური დღის წესრიგი შეუდგეთ. და ძალიან საინტერესო, ფიქრობ, საინტერესო 2019 წელი გველოდება და არ გამორიცხავს ადამდელ საპარლამენტო არჩევნებსაც, რამაც შეიძლება ქართული ოცნება მთლიანად ჩამოანგრიოს. რეალურად ამ არჩევნებით ლეგიტიმური გახდა ქართული ოცნების არჩევნების გზით წასვლა
ხელისუფლებიდან და ეს არის პირველი არჩევნები, რომელიც 2012 წლის შემდეგ წააგო ქართულმა ოცნებამ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში პოლიტიკური პარტიები, რომლებიც შეუერთდებიან გაერთიანებულ ოპოზიციას, იქნებიან იმისი გარანტი, რომ აღარ ასუდეს საქართველოში ავტორიტარული რეჟიმები, ოლიგარქიული რეჟიმები, დამნაშავე რეჟიმები, როგორიც იყო ქართული ოცნება უკვე ბოლო წლების განმავლობაში აღარ განმეორდება და ჩვენ მივიღებთ სხვანაირ დემოკრატიულ თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოს. საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტურში საქართველოს მოქალაქეებს ორ კანდიდატს, გრიგოლ ვაშაძესა და სალმე ზურაბიშვილს შორის მოუწევთ არჩევანის გაკეთება.